Ради უიმედმაკი მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს მაგდონალდსში უმასპინძლ აპატარებს დღევანდელი დღე სპეციალური პროგრამით მიულოცეს მომავლის გზის ბენეფიციარებს ბევრი საჩუქარი და სიურპრიზი დახვდათ. ეს რადიო იმედის პირველი საქველმოქმედო ღონისძიება იყო, თუმცა მსგავსი აქციების სამაულდას დაიგეგმა. Გახსნა რადიო იმედმა, ასე ვთქვათ, მოგვიყანა ბავშვები, თუ რომელსაც ჩვენ უმასპინძლდებით. Ара марто ჩვენი მათ საყარელი მენიუთი არ არის თელი გასართობი პროგრამი. წერეთის მაგდონალდსი მასპინძლობს 20 მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლიდან მომავლის გზა. ვეცადეთ მათთვის გაგველამაზებინა ერთი დღე. შეირჩა მათთვის სპეციალური პროგრამა, დახვდათ უამრავი საჩუქარი, უამრავი სიურპრიზი. ბავშვები ძალიან გახარებულები არიან და ვეცდებით რომ ეს იყოს უკვე ყოველწლიური აქცია რადიო იმედის მხრიდან. ძალიან მომეწონა დღევანდელი დღე მაგდონალდსში. მადლობა მინდა გადავხადო რომ მოგვიწერეთ. Да, как бы,